თოფუზი ხულოში დაიწყო და ბათუმში დაიხურება. ხუთი დღის განმავლობაში 120 ფილმს უჩვენებენ. პარალელურად კი სამუშაო შეხვედრები გაიმართება. Ხულოს მუნიციპალიტეტმა ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალ თოფუს უკვე მესამედ უმასპინძლა. Ფესტივალის დაწყებამდე სპეციალურ ნიღბებში გამოწყობილმა 4 კაციანმა ჯგუფმა ბავშვების გასამხიარულებლად იუსუფ ზოიძის სახელობის დრამატული თეატრის ეზოში შოუ გამართა. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს შემოთავაზებით ჩვენ ფესტივალი გავავრცეთ და მოიცვა ამ ფესტივალმა მთელი აჭარა. Დღეს ფესტივალი დაიწყო ხულოდან. Ხვალ გადავდივართ ქედაში, შემდეგ ქობულეთში და 8-ში, 9-ში და 10-ში ბათუმს ესტუმრება ფესტივალი, იქ იქნება გახსნითი ღონისძიება და იქ გამოვლინდება გამარჯვებული ყველა კატეგორიაში. Შოუს შემდეგ კი თეატრში ფილმების ჩვენება მოეწყო. ბავშვებმა 10 ანიმაციური ფილმი ნახეს. ფილმები მოსწავლეებისგან შემდგარმა 9 წევრიანმა ჟიურიმ შეაფასა. საერთაშორისო და საბავშვო ჟიურის შემაჯამებელი ქულები ფესტივალის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ასეთ ფესტივალზე მე პირველად ვიყავი, ასევე პირველად ვიყავი ჟიურის წევრიც. Მე ძალიან მომეწონა ტრანსინვალე იმიტაცებელი, მას დაუწერე ყველაზე მაღალი ქულა. იმიტომ მომეწონა, რომ ძალიან მიყვარს საშინელებათა ფილმები. Ძალიან კარგი ასეთი ფილმების ჩვენება. ბავშვები უფრო გახსნილები იქნებიან საზოგადოებაში. საკონკურსო პროგრამაში 42 ქვეყნის 120 ფილმი იქნება ნაჩვენები. ფესტივალის გახსნას მოსწავლეები, პედაგოგები და ოფიციალური პირები ესწრებოდნენ. ჩვენ გამგეობის სამის სამსახური უზრუნველყოფთ ამ შემთხვევაში ბავშვების ტრანსპორტირებას სხვადასხვა სკოლებიდან. ჩვენ აქცენტი ავიღეთ უფრო მეტად პერიფერიებიდან, შორეული სკოლებიდან ბავშვების ტრანსპორტირებაზე, იმიტომ რომ მაინც მოწყვეტილი არიან ბავშვები ამ სიკეთეს პროვინციულ სოფლებში და გვინდა ამ კუთხით რომ ჩართულობა იყოს უფრო მუნიციპალური მასშტაბით. ერთი დღე მიუძღოთ ბავშვებს საზეიმო განწყობა შევქმნათ. ასეთი ანიმაციური ფილმების ჩვენება ჩვენი ბავშვების ფუნებას არ წარმოადგენს, მაგრამ დღევანდელი დღე ძალიან განსაკუთრებით მეც მომეწონა, მეც ვიხალ ისე ერთი წუთი წარმოვიდგინე თავი ბავშვად. ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი 5 დღე გაგრძელდება. თოფუზი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით უკვე 17 წელია ტარდება.